Ahmed Jafaridze, coaliția Culebeștiș Lider. Pentru că, când s-a șefasat să arcem o campanie, Rogor Midis, a când a fost luptă, Ratomidis a fost șuidat, Ragat, Ucheulua, Titkos, Cueni, Arcem Lebeștiș, Ragat, a fost ucidebodat, Gansaro, Ragat, a fost cu Chapi Crebul, Ion Nișuis. Nu, Dresc, a dat trois, Ragat, ce varne, Ram, Rasuk, a fost șir de la fel. Nu, ba, tala dobri, kmedebebstu shevkhedavt, is rats iqo randomime tvis tsin, rotsa iqo massiuri satelefono zarebi, aramarto politikosebtan, amed aktivistebtan da mat ojakhis tserebtan da dedebtan, mamebtan da bebiababoebtan, chasaprevebis akhlebtan, am ragatsa nigbianebis da fizikuri angaristoroba, eget ragatsebi ar khteba. Ჩვენ ქონდა ჩვენ შეხოშ კოალიციას გულისხმობ რამდენიმე ძალადობრივ ინციდენტი მათ უბრალოდ ამ ინციდენტთან დაკავშირებით საქმის კურსს ჩავაყენეთ სადამკვირვებლო მისიები და საჯაროთაც არ გამოვიტანია მაგრამ ის მასშტაბი არა ვერ შეადარებ იმას რაც ხდებოდა რამდენიმე თვის წინ და ნუ როგორც ჩანს გააზრებული პოლიტიკური გადაწყვეტილებათ მიღებული რომ რაღაც მაგ რაღაცებზე ნაკლებად მიდიან თუმცა ნუ აი ხა რაც ნახეთ ლევანს რაც დაემართა ეგეც მაგის გამოხატულება ხო და რა რა მიზნით ჩვენ ნახეთ რომ რაღაც გადაწყვეტილება რომელიც მიიღეს ძინა საარჩევნოთა რამდენიმე არასამთავრობოსთან დაკავშირებით მე ისიც უკან წაიღეს ხო და რა რატო გააკეთეს ეს თითქოს ისინი ამბობენ რომ არ გვინდა რომ ლეგიტიმაცია შეექმნას არჩევნებს რადგან ნუ დამოჯერებლად ვიგებთ და ვინმე სამი სათქმელი არ ქონდეს რა არის რაღაცა კითხები რომელზეც მე არ მაქვს პასუხი და მე მგონი თვითონ არ ცნობიშენი თარ აქვს პასუხი. რიცხვები აჩვენებს იმას, რომ მათ წაგებული აქვთ, თან წაგებულებთ ყველა შემთხვევაში. ეს რიცხვები მათ შორის შემიძლია გითხრა, რომ არ იცვლება მოყოლებული ივნისის დასაწყისიდან. ივნისის დასაწყისში, თუ გახსოვს ამაზე გვისაუბრია კიდევაც, ერთობლივი კვლევა გავაკეთეთ ჩვენ პარტიებმა და მაშინ რა რიცხვებიც ამოვიდა. იქ ცვლილებები არის მარტო ოპოზიციის ნაწილში. Mara, ქართული ოცნების რეიტინგი რო დაეცა ამ რუსული კანონის და განსაკუთრებით დემონსტრაციების დროს გამოყენებული ძალადობის შემდეგ რა კამპანიაც არ ჩაატარეს ახლა და რა ტიპის პროპაგანდის ხაზებიც არ შემოაგდეს ამაზე იმაზე ომზე იმაზე ამაზე ნიშნულობა არ აქვს ზრა არ იმუშავა არა ზრა არ აქვს ანუ არ შეცეს არა აქეთ ხარეს რომ შეხედოთ ამ ოპოზიციურ მაშინ ცალცაკე იყო ეს პარტიები მე ჯგუფები გაკეთა ახლა ამ ჯგუფებს შორის შეიძლება სადღაცა ზემოთ ადის სადღაცა ქვემოთ ჩამოდის მაგრამ იქით არა ანუ ორი რამე ჩანს თვეებია ზედიზე ერთი ის რომ ოცნება არის დაჭედილი და ჩამოვარდნილი არ საკმაოდ ქვემოთ და მეორე შანსი ის რომ ეს ოთხი ჯგუფი პოლიტიკური ოთხივე უპრობლემოდ ლახავს ბარიერს რაც არის გარანტია იმისა რომ საპროჟემში ოცნება მარცხდება ამიტომ რატო რას აკეთებენ და რატო აკეთებენ რაღაც ნაბიჯებს რატო დგამენ რაღაც კითხოვზე პასუხი არ აქვს რატო გადაწყვეტეს მაგალითად ის რომ რაღაცა მასიური ძალადობა ეხა არ იყოს მაშინ როცა თვეების წინ პირიქით ამაზე ქონდა მთელი ფსონი დადებული არ შეიძლება შეიძლება მათმა კოლებებმა აჩვენა რომ რაც პრომეტად ძალადობენ მით რო ქემოთ მოდის მაგის რეიტინგი და ამის გამო ამაზე შეიკავეს თავი ხო ამიტომ ერთი რაც არის ფაქტი არის ის რომ აგებენ არჩევნებს დარჩა ორი დღე დარჩა არჩევნებამდე გასაფორმებელი დარჩა მე რას აპირებენ არ ვიცი წარმოიდგენ არ მაქვს ანუ რა სპირდება ეს ადამიანი ამ თავის ხალხს გასაგები რომ ამხნევებს გასაგები რომ დახარჯეს უამრავი ფული და გუშინ ჩამოიყვანეს უამრავი ადამიანი და ცდილობენ რაღაცა სურათი დახატონ რომ ვითომ აქვთ მაგ საზოგადოების ხადაჭერა მაგრამ ყველა კოლევა თვეების განმავლობაში აჩვენებს რომ ქვემოთ არიან ჩამოვარდნილები და არანაირი შანსი არა თუ რაღაცა 50%-ზე მეტის აღების არამედ 40-მდეც კი ვავიდნენ ამის შანსიც კი არ აქვთ ხო ნუ გასაგებია ეს ოპტიმიზმი კარგია მაგრამ ნუ ბევრს აქვს განცდა რომ ეგ განსაკუთრებით ბოლო ინტერვიუს შემდეგ რომ რაღაც ივანიშვილი თითქოს დარწმუნებული იყო თავისთავში ისე ლაპარაკობდა და რაღაც ხო ნუ რაღაცა შეიძლება ან რაღაცისთვის ემზადება ვიღაცები ფიქრობენ რომ შეიძლება რაღაც კონდეს მოფიქრებული ბოლოდღისთვის ან მე მგონი ეგ არის ყველაფერი ზღაპრა ან მაშინ გამოდის რომ შეგუებულია წაგებას ხო რა ცოტა არადამაჯერებელი ნუ მე არ ვიცი ან უბრალოდ მასაც ესეთი ინფორმაცია აქვს როგორც თქვენ რომ თქვენ იგებთ მას აქვს რომ ისინი იგებენ მე არ ვიცი საბოლოო ჯამში რა აქვს თავში და წაგების შემდეგ ეს ადამიანი რას იზავს და აქ შევა ჩვენ ლაპარაკობთ ბევრ სხვადასხვა სცენარზე, მაგრამ ერთი რაც ჩანს არის ის, რომ უეჭველი აგებს ის, რომ ცდილობს თავდაჯერებული იყოს და საკუთარი გუნდის წევრები გაამხნევოს და დაარწმუნოს, რომ ვითომ ყველაფერი კარგად არის და ვითომ ახერხებს ამერიკელებთან ურთიერთობის დალაგებას და ვითომ მაინც წაიყვანს ამ ქვეყანას ევროპისგან. ეგ გასაგებია, აბა რა სიტყვის ხა წავაგე ხო არის, ეს ბუნებრივი ქცევა არის, მაგრამ თუ შევხედავთ ივანიშვილის კამპანიას, ბევრი კითხვა არსებობს იმასთან დაკავშირებით, რატო აკეთებენ იმასაც, რაც აკეთებენ.
Machiul zice că bia ce ne psro, este campania asta sa tarebe, n-ar apres matar matect. Ar apres. Să vedem că este o poziție a zi ambo benro. Ai o poziție a zi tot arat ares campania, e nu are poziție a zi ce ne psro. Agebe de imza de bine, ar ce ne psro, e vorba de risu, sa nu revoluție. Da, e ca pare bine. Mie mi se camin dar o. Ho zomaus, ho, ala nu uitați, Ivan Ișuli, mudrimă, zomaus, sa zora de brigant, ho, bepsro, pulse, edos, heli, da, tura mi s-a gătit, s-a gătit, s-a gătit, s-a gătit, s-a gătit, s-a gătit, s-a ei s-a sătisenit la acetaten, s-a sătisenit la paracoben, e zari sau câte s-o versia, hoela e marse cu versia, și ori s-o nu-l ceva, m-a samus tot acolo, vași. Era un tai la paraco, rame si ce bunda conde, s-a ratat pe propaganda s-a zăbit gataro, rogor moic se da și șendec, la s-a sătisenit, e zari sau câte s-o versia, tori ari ceva, s-o upo câte s-o versia, s-a nu. Coleva s-o e ce ne bine aro, cartul meu se va unda ceat aros, pozitivuri campania, una gamo huide, dar o să urete stormeci, half da pide, e si, se șepide, ti șepide, e si, kine, mamon gebiani, ca acetaten din magas. Coleva nu vorbește cu ce naro, magragat se viscete pe șina arsiera, kim tu arabi smagi se agargera, am tu accent de gagate, am ragat se viscete, am tu accent sacate pe nimragat se viscete, sacate pe. Ima slapara cum era, lați Matias, zic sau gate so, la mesiđe biari, la cel barot cuan, da, am mesiđe se sacate pe nimragat se viscete, gagate, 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 Mara, când eu meurep, me armjera, ro Ivan Ișusacus, amaze uketesi versia, razega, etos accente, bi, zina sa arceno period, ci da rugor moikces, ta i sama sa rakete, i sa rakete, si ma sa si mistu stresari sa uketeso, ta rugor si ce bia, ce mi legal, mi desmato ce ni ce bia, ola koleva, ta pe koleva, si stupakto od koleva, ola koleva, si stupakto od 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 koleva, si stupakto Gaharest armat din lisa obrovda. S-a idemat și samot procente. Am rasit zahiane. Gândea s-a dat s-a dat de ben psons, ce mi-a zrit. Egen de ben psons imazero, lelo, lelo scarșe marsebuli coaliția, da, gaharia, virga de la hoen, 100% am barriers. Da, ma gitoma țarilor, bolor, am devenit ria, mi dis, alța masire buli, ca și alta. Nu știu, da, nu știu, ma, Numărul meu dat era Didi Postiro, mi-a mevașe să n-arui knebiu, da, roca postita roșie, hodi, idga, hazara de stangul, ertat profilis potoze, da, ucamponat, lelos, sisiho, a sebe sarac, hazara de stangul, idga. Hrasi, manam de imet sudev, sarac, sau car interviu, igrac, kaltan, romelic, hoba, rogor, gautspila, gaharia, medevi, da, sem de. Hme ima zic, mei arcertis, da, arcimel, mi se tam celiare, vor mara, la chance, sa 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 ambobin, ki de oza, arisi, so, marto sami subiecti, ca de la haos, gulis hoben, sa cu tartaus, naționalul mozrova, sa coaliția, ciule, bistuiș, cioen, da, tu picrobero, tu chatoveben, ca harias, gunz, da, leos coaliția, scanot, maxim trovași, ai ba miu, maxim trovași, imediatro, ai reben, otmut semot, adgileps, parlamenti. Da, uke magazi tulian, este ramdeni procente ikneba parlamentul adgilebis, da, ikneba sa sa zormoz da, ze zemoda magito izaheru, ce învoc samos procente în hadacera, se numește și samos procente în hadacera, smo sa hleba schiar gulis hoben. Parlamentul ci ramdeni adgilebis, il baivon, tu muahet heben, orici grupis, ce atoleba scot procente scoemot. Ce era colegi bizguac, da, ce în acolo s-a sucurat, a se vivit, scoa politicul jupe, bila colegi s-a tarebenda, hșira de guacome, comunicația de da, hobit, armat gena guac, vistan rarit, scoe biari, și e bahola detalii arit, scoe tretma, smara, vici, trava, cebi, da, mișova, era țara, este mila hibatuara, hoela rit, scoe biari, ce nepsro, am ot, ciup, spari, zgada, la problema, arau, arcips, am o șansi, imisa, romat, rat, stau, rat, stau, hata, veneha, magas mi acțiun, are practic, la nul istor. Cum agram, rau, șeful, leba, magali tot cu axosul, rețea textului, arcenul și beau, trebuie să-i geralu, alasane, special la chatoves.
Anu, răgaz manipulării, mitic bulete nebisca, gabatile ba, da se schimbă. Ei bine, băs răgaz chiar chiar arsă bol de zilit. Ei mobilă și sădăz găharias, pe urmă mai bine ba, an, xazarades, ei mobilă zgâ, ucme bende, da se schimbă. Eșe mi-l-a vila paracă visa resurse, m-ar vedea arul la paracă, psua politicul jupe vista, sa măcar cu sectorul resurse, o să-mi vizda cu azeri sau bar, vila paracă, m-ar tot ce în coaliție și întors, ce în coaliție se coleba, minimum erti Adamian, cola ubani, da, ubne vis salvat, ta hobit, erti mesame ce, coleba, orori Adamian, partidul ți-a urmat genesari, m-ar tot ce în resurse, Adamian, bine, unde biți, ce în mova herhet, ca da am zadet, ta esha hima ce vizi, dresați, training-ul zearian, ჩვენ გვექნება სპეციალური აპლიკაცია შეტყობინებების თუ რაღაც დარღვევები იქნება და ჩვენ გვექნება საიტი გაშვებული, სადაც დავიწყებთ პარალელურად რას გავაკეთებთ ყველა ამ პროტოკოლების რომელიც უბნებიდან იქნება. Plus ეს ხახი გამდაგომოზადებულია ყველა წარსულში გამოყენებული გაყალბების მეთოდებთან მიმართებაში რას უნდა დააკვირდნენ და პლუს ეხა ახალი ელექტრონული ხმისდაცვის მექანიზმები რომ შემოვიდა, იქ სად არის უსი წერტილები რომ ამას დააკვირდნენ. ჩვენს გაიცარ მარტო ჩვენი რესურსი, ჩვენ ვიცავთ ყველა უბანს Machiul este strach că ar trebui să ne țauen, aram ar tot ce mehmeps, aram ne țauen nebismeri opozițiului, jupis hmas, am lui cu Eric Neba, este tiro, o să ne încadați cu tostrom, magalita taruți, am lelos, am gahare jupis, pilote ne cadau, ac doda, și am tusat mongebi în echipa, ce am tusat mongebi în echipa. Matematica este un reichi, dar nu ne bis gau cum e ba. Hoda, anu, me în spamin dar. Sadat schedau rob, eurich mag, gahare. Ho gamoște, ba, anu, ver, ca albeb, ise, Profesor Gamochtes, Tava Pixilept, Huelașem Trovaș, Huelașem Trovaș, Chuens Dava Pixilept, Tauz Dava Trovaș, Comunicația Guac, Sairtașovs, Sandokrov, Misieptan, Huelaș Guptan, Omer Sakartoloși, Aruca Chamosul, Olakaria, Huelaș Tango, Comunicația. I Egru Gaak, Eto, Ise, Ro, Verdavina, Hut, Taver Dava Pixilept, Egari Gamoric Hut, Amito, Nebismiešem Trovaș, Chuens Magas Davičert, Amito, Meverhedau, Gzas, Imatma, Rašel Bagaak, Eton, Ro, Mag, Šedegdam Demividen, Ubro Tarčans. Amitom, când tăușește te cu tiro, răcus, tăuși, încât mi aruici, da să bolo jamși, vizga că te bas apide psmara, răz chance, ha da, chiar izguze de sari sisro. Ce în ma campania am dar, amar tot ce mșiam știu așa coaliție sari guzor, jamși opoziții, da, samo calego sectorist, da, activiști de campania am, ecșede gimoita naro, camut schade ba, ce nevze ikne ba, zalian magali, da, peuri halchi mova, kiki, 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 Machoris, șemile Chagi Dolinkebi, Facebook, Jupebis, Twitter organizebis, Ramazan, Consulul a grijă de ei, la asta vei organiza bian, halchit esot, disiși tu ce am odihnit, dar vașit, tu azi tu mas, ce am tânșit ilegal cer de, de pe lust transportul va se vor organiza ben, ce în zgareși anu, e grupe și o șeihe do, arce politicos, arce politicul partii, amași gare uliare, ce în șeva, vei mare vode, tehnicuri, toasa zi, informația s-a studiat, SSHTB, SSHTB, amasa se achete, amasa se achete, am uitat tard de ce în ați văd, dar n-a chance, chance, ramaș, tabiari organizezi, marto, sa consul a grijă de, tu dat garam de nimic, ateul, atasit meti, e hoace un episod, dias Ora ca gatile bit gauze bulia, gatile bit mondome bulia, vidrei o tunat zigiu o tchitulistin, ora ta sorci. Ho, amito. Și am izdeat că roșme bizdat soa, e harogos. Marto ce înzero vila paracu, ibe mor. Marto coaliția da, scoi bisa se vechar tuliarian, uod miar vila paracu, mart magirat. Marto ce în, coi la ubani, motzoli goi cneva da, plus ați scobili goac, am tehnicul tău să zicit, programul lui Zuroc bis donende, rogor mova, rogor goi cneva, ertmanita comunicația, rogor da, pixel, tam dar roibs. Ho, amito, ertaderti șansi, ertaderti șansi, iho, magat tu isro, ეს კოალიციური დაჯგუფებები არ მომხდარიყო, ან რომელიმე კოალიციურ დაჯგუფებას არ ქონოდა საშუალება, რომ ბარიერი გადაელახა. Რაც ჩანს ახლა რიცხვები, თავსახა ჩანს, რომ ოთხივე ახერხებს ბარიერს გადაალახოს, რაც ნიშნავს, რომ თქო ჩანსი არ აქვს. Ამის ანუ მოვიგებთ და ამ გამარჯვებას გავიფორმებთ. Ამის მერე რას იზავს ის კაცი და თავში რა უდევს? Მე არ ვიცი. Ის განცდა, რომ არ დათმობს მაინც ივანიშვილი.
Nu, chiar dat mops egipte, ei gugem aziar. Ei gugem ureva aziar. Da, acet vart minimum orice mete vii drei kitarian. Deci tu goni atromatla trecut da gata. Mi se aghul mi utra gata gaget este daxal trecut. Aulis mancane buri de tre. Mag mancane bisiun meseșini arar. Ui sareșini agi axal sichidi tu zol sichidi da. Upro magram amas xaltu. Upro imasiza o magi terapia șeuste ba. Cans xaue ba. Echla arcione bisiun dugam realo basada. Gazap xulis. Acție pșoris. Ikneba erti principiuli cans xaue. Gazapkhulis aktsiebis dros am procesis bolo ra unda qopiliqo iqo gaugebari ekhla tu chven khelshi guichiravs konkretuli okhmebi romelis erti da igive ikneba qvelgan da chven datrvili gvak da me zura japaridze vitsi ro ai amdema procentma damichirav khali chen koalitsias imat uchiravt aseve imat uchiravt aseve imatats uchiravt aseve chven gvak khalkhisgan gushin ghame miregebuli imatats zalotrvalo venichvalas magaleti sadas untlenad prezidenta gamuatsqa aritoleba aritoleba es arche anu eg nishnavs es eg nishnavs ro unda vigatseema aigo matchoris pirlishi kalendarishulma tseskos tavshdomarem unda aigo sakutar tavze pasxvisgebloba ro ivanishulma daurekos mas an vigatsas mastan gverdit da iman unda adgeza dazero svari tskhvebi romelis ar ikneba tanxodrashi imokmebtan romelis gekneba chven qvelas nu ag mag shemtkhovashi kalendarishuli ikneba tu vin ikneba magas mishnoloba rak erti rats pirli rats mokhteba ikneba is ro dedabudianats da sanktsireben თავის შვილებიან ოჯახიან ყოლაფრიანა ვინც არ უნდა იყოს აი უბნის თავშდომარე იქნება თუ ცესკოს თავშდომარე იქნება თუ შუაში რაღაც არ გოლი იქნება თუ ვინც არ უნდა იყოს ვინც გაბედას მაგის გაკეთებას ჩათვალეთ რომ რავი წეულის საკუთარ იმას შთამომავლობას წირავს რო ქვისხანაში დააბრუნოს რო ბანკში ანგარიშები ახსნა სამსახურზე დაიწყოს სადაც ანგარიშზე ხული ჩაირიცხა და ბარათი არ ექნება და არაფერი ეგეთ რაღაცაზე უნდა წავიდნენ ვიღაცები ეგეც რთულად წარმოსადგენია მაგრამ მაგაზე სხვა წავიდნენ კიდევ იმეორებ ჩვენ გვეჭირება ხელში რიცხვი მე მეწოდინება რომ მე მაგ პირობითად არის ანუ საქართველოს ვენესუელა არ არის ანუ ისე არა მე არის ისე მე არ გამოვა არც ბელორუსი არ გამოვა არ გამოვა აქაც მადუროს ამბავი და არც ბელორუსის ამბავი არც ეს შემთხვევაში ჩვენ ვართ გაცილებით მეტი და ხელში გვეჭირება ოქმები რომელთაც დავადასტურებთ რომ ძალაუფლება არის ჩვენ ჩვენ მოგცა გუში ბღამე ხალხმა ძალაუფლება ჩაგვაბარა და უკვე არის ჩვენი პასუხისგებლობა გასაგებია ნახოთ ერთადერთი ეს პირადობის ჩამორთვევა მესმის ხო რა ამ დღეებში სულ ეს ხდება ეგ არის რა ამით შეიძლება რა ეს განსაკუთრებით ეგ არის რა პირადობის ჩამორთვევა რა არის ანუ მათ ყავთ ამ ხარდამჭერების რაღაცა ნაწილი რომელიც 100% არიან არწმუნებული ის არის მათ ხარდამჭერები არიან გარდა ამისა ყავთ ადამიანების მიშოვანი ნაწილი რომელიც მათ სადღაც დაასაქმეს მაგრამ არ არიან დარწმუნებულები, აი მაგალითად მეეზოები, რომელზეც ვიდეო ნახეთ, როგორ გამორთმეულია პირადობი, ხო? არ არიან დარწმუნებულები, რომ ეს ხალხი ივა არჩევნებზე და მათ დაუჭებს ხარს. ანუ შევა ფიქრობენ, რომ კი დავასაქმე, კი შევა ლოიალურია, მაგრამ ვაი და აი სადღაც ისე არიან. ჭირდებათ გარანტირებული ხმები. ამიტომ რასაც აკეთებენ არის რომ ეს არის ხალხი რომელზეც არ არიან დარწმუნებული და პლუს ხალხი რომელზეც არ აქვს ზეწოლის ბერკეტი. დასაქმებული ყავთ და შეიძლება სამსახურიდან გაუშვა. ანუ იციან რომ თუ მიაკითხავენ და ეტყვიან რომ აჰა შენ არის 50 ლარი და მომეც პირადობა, ის მიცემს, იმიტომ რომ ეშინა რომ სამსახურიდან არ გააგდოს. ამიტომ ყიდულობენ ამ პირადობებს და გათვლა რა აქვს, რომ მერე მაგათმა ხალხმა უნდა იარონ და კარუსელები უნდა ატრიალონ. ანუ შენ თუ ხარ ოცნების ხარდამჭერი, შენ მოგცემენ ხუთსა პირადობას. ერთ შემი წახვალ მიცემ ხმას და მე იმ მისამართებზე უნდა იარო იმპერატორი და სადღაცად მიცემ ხმა მან გაფრთხილებული ყავს ყველა ჩვენი პარტიული წარმომადგენელი ყველა უბანზე რომ ყურადღება მიაქციონ შესვლისას ოდესაც პირველი აპარატი არის რომელიც იდენტიფიცირებას ახდენს შენ ნამდვილად ხარ თუ არა შენ რომ ყურადღება მიაქციონ რომ პირადობის რომ შეადგენ იმპერატორაზე ნამდვილად ის ადამიანი იყოს ვითარ ეს პირადობა ხელში უჭირავს მან თუ გააკონტროლებს მაგ წერტილს კონდეტ აპარატი ეძოჯიბეში აპარატი წყვირის ასე თქვა არა აპარატი ვერ იყოს ის აპარატი ამოწევს პირადობაში რაც არის სახელი გვარი ემთხოვა თუ არა სიაში სახელს და გვარს აპარატს არ აქვს face recognition, სახის ამოცნობ. ამიტომ მიშოვა რაც არის ყურადღება მიაქციო პირადობას როდებს, პირადობაზე რა ფოტოც არის, ის ნამდვილად იყოს ის ადამიანი, ეგ უნდა გააკეთოს იქ ვინც იქნება დამკვირვებელი და პარტიული წარმომადგენელი და გაფრთხილებული ყავს ყველა. მაგ წერტილს გავაკონტროლებ და კონდეტ ახლა ვიღაცა იქნება ივლის 5 ჯიბეში 5 პირადობი და ვერ მიცემს მაინც ვერსად ხმას. გასაგებია, ნახოთ, მე იმედი მაქვს რომ ყველაფერი ნახა. აი 7 მაგვი და არჩევნებზე ამ შემთხვევაში. არჩევნებზე და არჩევნების მერე კი ბატონო, ახლა იმედი მონოპოლია რა. ზურა ჯაფარიძე იყო ჩვენს თუ არის კოალიციის ცვლილებებისთვის ლიდერი.